ტრადიციული დაუვიწყარი ემოციის დრო დადგა. როგორც წესი, ამ რუბრიკაში ჩვენი ჟურნალისტი ეკა სესიკაშვილი განსაკუთრებულად ემოციურ ისტორიებს გვთავაზობს იმ ადამიანებისგან, ვინც ჩვენი საზოგადოების გამორჩეული სიყვარულით სარგებლობენ. ამჯერად ეკას ობიექტივში ცნობილი გინეკოლოგი დავით გაგოა მოხვდა და ახლა ისეთ ისტორიებს მოგიყვებათ ეს პატივცემული ეკაც და დავითიც, რომ არსად გაგონილი არ გაქვთ. ასე რომ არ გადართოთ, იყავით ჩვენთან, მოისმინეთ და ეკა გამარჯობა. მოგესალმებით ეკა. როგორ ხარ? კარგად, თქვენ არაჩვეულებრივად გამოიყურები. მადლობა დიდი, თქვენც არაჩვეულებრივად გამოიყურებით და მიხარია რომ ხუთშაბათი მოვიდა და უკვე ტრადიციულად ჩვენი ემოციების დღეც არის ხოლმე დაუვიწყარი ემოციების. იცი რა, არ გატირებ. შეიძლება უფრო სიხარულის დრემებთან იყოს დაკავშირებული, იმიტომ რომ დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის დავით გაგუა, რომელიც უკვე ახსენე და სიცოცხლის მაცნე. ნამდვილად, აი ეგ მინდოდა მეთქვა. დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანის დაბადება, ზოგადად ბავშვის და ახალი სიცოცხლის დაბადება სიხარულთან ასოცირდება, ხო? მეთანხმები. ასე რომ დღეს ვისაუბრებთ სწორედ ამაზე და დღევანდელი სტუმარი არის ადამიანი, რომლის პროფესიაც სიცოცხლის პირველ წამებთან და იმედთან ასოცირდება და ყველაზე დიდ ბედნიერებასთან, რა თქმა უნდა, ამაზე უკვე ვისაუბრებთ და ეს არის დავით გაგუა, ექიმი, რომლის ხელშიც 70,000-ზე მეტი ბავშვია სხვათა შორის დაბადებული. წარმოგიდგენიათ? 70,000? კი. 70,000-ზე მეტი ბავშვია დაბადებული და დიდი ლაშქარი, ხო? ნამდვილად, ხო, ნამდვილად ერთი დიდი ჯარი აქვს, კი. და დამეთანხმებით, რომ მე გინეკოლოგის პროფესია ეს დაკავშირებულია უდიდეს პასუხისმგებლობასთან და დიდ ნდობასთან, რადგან ადამიანს ვანდობთ ყველაზე ძვირფასს, ხო? ნახე, ექიმისთვის ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა, მაგრამ ჩვენი მხრიდან ნდობის საკითხია დედის და ახალშობილის სიცოცხლეს ვანდობთ და იმ წამს, რომელსაც ოჯახი მთელი ცხოვრება ინახავს მეხსიერებაში. თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენად დიდი ემოციაა ექიმისთვის ბავშვის დაბადების პროცესი, რადგან სწორედ ის არის ადამიანი, რომლის ხელში და რომლის თვალწინაც პიროვნების პირველი ემოცია იბადება. წარმოგიდგენიათ? ჩვენ რო ვიბადებით, პირველი ემოცია რა არის ჩვენგან, ხო? ეს არის ტირილი. და ეს ამ ყველაფერს გადიან სწორედ ეს გინეკოლოგები, ადამიანები და რამდენი ბავშვის ტირილის ხმა აქვს გაგებული, წარმოგიდგენიათ? და რა ბედნიერება, ოღონდ მისთვის. და თქვენ წარმოგიდგენიათ, რამდენად დიდი ემოცია იქნება ეს ყველაფერი მისთვის, მაგრამ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი გვიამბო ბატონმა დავითმა, რასაც ჩვენ სიუჟეტში ვნახავთ, მისი პროფესია თავიდან ბოლომდე ეძღვნება დედას და დედის სიცოცხლეს. კი, იმიტომ რომ სამწუხაროდ 34 წლის ასაკში მან დედა დაკარგა აი ამ პრობლემის გამო. ახლა მოვისმენთ ამ სიუჟეტს და შემდეგ დავბრუნდეთ. აბა. თითოეულ პაციენტში მივხედავ ჩემ შვილს. და როგორც ჩემ შვილისთვის ვიბრძვი, ისე ვიბრძოლებ მათთვისაც. ეს პროფესია მე ბავშვობიდან მინდოდა. ბავშვობიდან მინდოდა, იმიტომ რომ ჩვენ ოჯახში დატრიალდა ტრაგედია. დედას ჰქონდა ზუსტად ქალური დაავადება, რომელსაც გაუკეთა ოპერაცია და ოპერაციის გართულების შედეგად გარდაიცვალა 34 წლის ასაკში. მას უნდოდა რომ მე გამختارიყავი ექიმი. რა თქმა უნდა, ის არ ფიქრობდა რომ მე გინეკოლოგი გამختارიყავი, ის ფიქრობდა მაშინ ექიმობაზე. ამიტომ ჯერ კიდე 5-6 წლის ასაკში მქონდა შეძენილი ჩემთვის ფონენდოსკოპი და სხვადასხვა ესეთი ინსტრუმენტები, რომელიც სახლში შეიძლება ექიმს გამოდგომა და შემდგომში, როცა მე უკვე სკოლაში დამამთავრებელ კლასებში ვიყავი, უკვე მქონდა გადაწყვეტილი სამედიცინო უნივერსიტეტში ჩაბარება. გავხდი მეან გინეკოლოგი. მე ეს პროფესიაც ავირჩიე ზუსტად იმიტომ, რომ ამ დარგით მისთვის საამაყო შვილი ყოფილიყავი. ვფიქრობ, რომ ეს მედიცინის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი უმაღლესი მწვერვალია, იმიტომ რომ ჯერ გვაქვს ორ სიცოცხლესთან საქმე, ერთი სიცოცხლე, რომელიც ჯერ არ არის მოსული, მეორე, რომელიც აძლევს ამ სიცოცხლეს. როცა გამარჯვებული გამოდიხარ, ხედავ ბედნიერ დედას, რომელიც იმ წამებში გახდა დედა და ახალდაბადებულ სიცოცხლეს. ეს არის ზუსტად ის ემოცია, რისთვისაც ღირდა ამ ქვეყანაზე მოსვლა და ამ პროფესიის არჩევა. ეს არის ალბათ პირველ რიგში პასუხისმგებლობის გრძნობა, რომელიც ამ ემოციასთან არის დაკავშირებული. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული იმ ადამიანის სიცოცხლეზე, მომავალზე, მის უკან მდგომი ადამიანების, მისი მშობლების, ახლობლების, ქვეყნის და რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი პასუხისმგებლობა, რომ იმ წამებში უნდა მივიღო ის გადაწყვეტილება, რომელიც. არ იქნება მარტო ემოციებზე დაფუძნებული, ის უნდა იყოს ცივი გონებით განსაზღვრული. პრაქტიკულად არც ერთი მშობიარობა არ მავიწყდება. უბრალოდ იყო ისეთი შემთხვევები, როცა აი თითქმის ჩაქნეული იყო ხელი სიცოცხლის გადარჩენაზე, პრაქტიკულად რო აი 0.01%-ია დარჩენილი, რომ შესაძლებელია ყოფილა, რომ მთელი გუნდი, მთელი საზოგადოება შემოგცხედის და შენ ერთ გადაწყვეტილება უნდა მიიღო წამებში და აი მართლაც მქონია ესეთი ისა, რომ ოღონდ აქედან ეხლა შევძლო და გამომიყვანო და სულ აღარ ვიქნები ექიმი და ამ პასუხისმგებლობას არ ავიღებ, მაგრამ მერე როცა ყველაფერი კარგად დამთავრებულა, მე ფიქრია, რომ არა, ამისთვის დავიბადე და ეს უნდა გავაკეთო. როგორია შეყვარებული, წავით გაგუა? აი როგორცაც ვხედავთ. იმიტომ რომ მე დღემდე შეყვარებული ვარ. ჩვენ ვიყავით ძალიან ახალგაზრდები. 22 წლის ასაკში შევერთეთ თოვლი, ჩემი მეუღლე იყო 18 წლის მაშინ. დღემდე მოვდივართ ასე ერთად და მე მისი მხარდაჭერის გარეშე ვერც ვერაფერს მივაღწევდი და ჩემი წარმატების, ასე ვთქვათ, თილის მაძდა ის ჩემი მეუღლეა. სამი შვილი მყავს. პირველი დაიბადა, როცა ჩვენ მე და ჩემი მეუღლე სტუდენტები ვიყავით, ამიტომ ასაკითაც პატარები ვიყავით და სხვა ემოციები მქონდა. შემდგომში ვიყავი უკვე მთავარი ექიმი, მაგრამ ვერ ვესწრებოდი, იმიტომ რომ რეგიონში მუშაობდი და გზაში ვიყავი ამ შემთხვევაში და გზაში მანქანაც გამიფუჭდა და რო ჩამოვედი უკვე დამშობიარებელი დავხვდა ჩემი მეუღლე. ხოლო მესამე შვილზე, როცა ის მშობიარობდა, რა თქმა უნდა, იქვე ახლოში ვიყავი, ეს ემოციები სხვადასხვა იყო, მაგრამ მაინც შვილის დაბადებასთან დაკავშირებული ემოციები იყო. მე ყველა მშობიარესთან პრაქტიკულად ესეთი ემოციები მაქვს, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, არ ვიქნები ეგოისტი, მაგრამ ეს ჩემი შვილები იყო და ჩემი მეუღლე მშობიარობდა. მე არ ჩარეულა მათი პროფესიული გზის არჩევაში, მათ ჯერ აირჩიეს მედიცინა, მათ ჰქონდათ არჩევანი, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე კარდიოლოგი არის და შეიძლება კარდიოლოგიას გაყოლოდნენ, მაგრამ მათ აირჩიეს მიან გინეკოლოგია, ერთმა შვილმა აირჩია ფარმაცია საერთოდ. მე მქონდა სიამაყის გრძნობაც, მინდოდა კიდევაც, მაგრამ მე მათ ვერც დაუშალე და ვერც ურჩიე. ის ცხოვრების გზა, რომელიც მე გავიარე, რა თქმა უნდა, მინდა რომ გაიარონ, მაგრამ ეს იმდენად დიდი და ფიზიკური და ემოციური დატვირთვა არის, რომ ჩემი შვილები ამისთვის მეცოდებოდნენ. ნუ წარმოიდგინეთ, მე მთელი 45 წლის განმავლობაში პრაქტიკულად ვცხოვრობ სამშობიარო სახლში, შეიძლება თვეში 20 ღამეს ვათენებდე, 24 წელადი 7 ვმუშაობდე და ჩემ შვილებთან, რა თქმა უნდა, მე ის ურთიერთობა ყოველთვის მაქვს, ვნახულობ დროს, მაგრამ ასე ვთქვათ, სულ გადარბენებზე ვიყავი და აი ამისთვის ისინი მეცოდებოდნენ. თუმცა როცა ისინი წარმატებული ექიმები გახვდნენ, მე ამით ვამაყობ და მიხარია. რომ მკითხოთ თქვენი მთავარი ემოცია ცხოვრებაში, რა არის ხო, ან რა გაგახსენდებათ, ხო, შეგიძლიათ მიპასუხოთ. ალბათ მაინც ჩემი განვლილი გზა. ექიმობა ხო ეს არ არის ისეთი პროფესია, ეს მოწოდებით უნდა იყო, ხო? უნდა შეწირო შენი თავი და ყველა საქმე გადადებული უნდა ქონდეს, ხო? პაციენტის გულისთვის მე ყოფილა ქორწილში არ წავსულვარ, შვილთან ვერ მივსულვარ და ასე შემდეგ და დამიგვიანე და ეს აი ეს ემოციები ძალიან ბევრი ის არის, იმიტომ რომ აქეთ პაციენტია, იქეთ სხვა პასუხისმგებლობა გაქვს ოჯახის, შვილების მიმართ და აი ორად უნდა გაიჭრა, ასე ვთქვათ და ეს ემოცია ძალიან მნიშვნელოვანია. ვინ არის დავით გაგუა? ძალიან ძნელია თავის თავზე ისა, მე ბუნებით ტრაბახი არ მიყვარს და ცოტა ისა, ალბათ დრო, ვითარება შეაფასებს ამას.